5 ოქტომბერს თბილისის დროით 9 საათზე Facebook პლატფორმაზე მექნება პირდაპირი ჩართვა, ჩავრთავ ლაივს. რათა მაქსიმალურად გავცე პასუხები თქვენს, რათა გავცე პასუხები თქვენს შეკითხვებს. ფოლოვერების რაოდენობა მატულობს, დიდი მადლობა თითოეულ თქვენთაგანს. შესაბამისად, შეტყობინებებიც მატულობს. სამწუხაროდ დროის სიმცირის გამო ვერ ვახერხებ ყველა შეკითხვას დროულად უპასუხო და ბევრი შეკითხვა მრჩება პასუხგაუცემელი და მერე იკარგება ეს შეტყობინებები რა. ამიტომ გადავწყვიტე 5 ოქტომბერს თბილისის დროით 9 საათზე Facebook პლატფორმაზე გავაკეთო live-ის ჩართვა, ანუ პირდაპირი ჩართვა, სადაც მაქსიმალურად კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გავცე თქვენ შეკითხვებს პასუხები. ამ ვიდეოს კომენტარებში გთხოვთ დამიწეროთ შეკითხვები და ჩემს პირდაპირ ჩართვას დავიწყებ თქვენს შეკითხვებზე პასუხების გაცემით. დიდი მადლობა ყველას და გელოდებით Facebook პლატფორმაზე 5 ოქტომბერს საღამოს 9 საათზე. აბა დროებით წარმატებებს გისურვებთ. მადლობა ყურადღებისთვის.